რას ფიქრობდა პარტნიორი ძილის წინ თქვენთვის? ის რომ ურთიერთობა ეხლა ცოტა დაპაუზებულია და ამისთვის სჭირდება ძალიან ბევრი შრომა, უნდა იმოქმედოს, გადმოდგას ნაბიჯები იმისთვის, რომ გაგრძნობინოთ, როგორ ძალიან უყვარხართ, მას აქვს თქვენს დამიგრძნობები, მაგრამ არ იცის ეხლა როგორ გამოვიდეს ამ სიტუაციიდან, ამ მზის შორიდან ეცდება ძალიან ნელა, მაგრამ ფრთხილად გადმოდგას ნაბიჯები, ეცდება, რომ ყველანაირად აღადგინოს თქვენი ურთიერთობა, რადგან თქვენ ხართ მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ქალბატონი, თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც აძლევს ძალიან დიდ სისავსეს და ის თქვენთან თავს გრძნობს როგორც იმპერატორი, ადამიანი, რომელსაც ყველაფერი შეუძლია ამ ქვეყანაზე გააკეთოს და ის ამისთვის აუცილებლად.